მინდა რომ იდეოლოგიური გმირები გაჩნდე. მინდა რომ ლიტერატურული გმირი იყოს, რომელიც მისაბაძი იქნება. სამწუხაროდ ბოლო, რა ვიცი, ხები შეიძლება თქვენ გახსენდებათ, მე ლიტერატურული გმირი მისაბაძი ბოლო წლებში. არა, გმირების ეპოქა გამოაცხადეს, რომ დამთავრებულია და აი არც ლიტერატურაში, არც კინემატო. იმიტომ რომ შენერი ფილმები ეს ხელოვნურად არ იქმნება, ბატონ დავით. ეს ბუნებრივად უნდა მოვიდეს. ეს უნდა შექმნას ნიჭიერმა ადამიანმა, ახალ მწერლებმა, ხელოვნებმა. ვერ გეტყვით, მე არ ვიცი. მე ვარ მომხმარებელი ამ შემთხვევაში და მინდა რომ ეს იყოს. და გადახედეთ ბოლო 30 წელიწადს უამრავი ადამიანი მაგმირობა გამოავლინა ბრძოლაში, ხო? ჰეროიკული ეპოქა, რომანტიკული, ჰეროიკული, თითქოს ჩვენ დავასამარეთ, ჩვენი ხელით გაქრა. იმიტომ რომ ის პოლიტიკა, ის რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, რომელი მაგალითი უნდა მისცე? ვის უნდა, სად უნდა გაჩნდეს გმირი, როდესაც ტოტალური ზიზღი და ეს არის. მე მესმის თქვენი, მე კიდე ერთხელ ვიტყვი, არ ამა კომპეტენცია რო ხმად ვისაუბრო. არც მე არ ამას კომპეტენცია. შემელია გითხრათ ის, რომ თუ არ ეძებ, ვერ იპოვო. გათხრებზეც ესეა, უნდა ეძებო და მე შეიძლება იპოვო. და თუ პროცესში ყველა არ მიიღებს მონაწილეობას და ეს არ იქნება ასე ვთქვათ პრიორიტეტული, მაშინ არასდროს თავისით არ მოხდება. მე ვერ ვხედავ დიდ პრობლემას, როცა სახელმწიფო ინტერესი იყოს და ნუ რაღაც ხელოვნების რაღაც მიმართულებას, მე არ ვიტყვი იდეოლოგიურს, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ ეროვნულ ღირებულებით მე მხარს დაუჭერს. გავხნა მე ეს კარგია, კარგია. ჭირდება, ამას ვამბობ სულა, შეიძლება ეს არ არის ძალიან ლიბერალური. ხო, მაგრამ ძალიან გჭირდება, მოთხოვნილება არის. რაღაც პერიოდი არის, როდესაც გჭირდება ადამიანს რაღაცასკენ მიხვიდე. ჩვენ დღეს გჭირდება, რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ ერთიანობა რაღაც თემებზე. ეს არის ღირებულებითი თემები, ვიტყვი. წარსულის რაღაც ერთიანად, ერთი თვალით რაღაცის დანახვას და მე გადავიდეთ და გადავიდეთ, რომ ის რომ საქართველოს დემოკრატიული ქვეყანა იქნება, მე ეჭვი ამაში არასდროს არ შემპარება და არც მეპარება. ის კი არა, საბჭოთა დროსაც, ყველაზე ალბათ ესეთი რეჟიმის დროსაც აქ არსებობდნენ ის ადამიანები, რომლებიც დამოუკიდებლად ქმნიდნენ, ხო? აზროვნებას თავისუფალი ჰქონდათ და არანაკლებ სხვათა გამოხატავდნენ და ორა ეს დიდი ეს იყო რამდენიმე დღის წინ გლოვა ბატონი გიაღანჩელი, ხო? ყარი მაგალითი ადამიანი რომელიც იყო საბჭოთა დროსაც და ბევრი მაგალითი დამოუკიდებელი საქართველოს და გლობალურ პროცესში ქართველი კომპოზიტორი გახდა. ანუ არის ეს მაგალითები და მოთ ამაზე ვისაუბროთ, მოვახდინოთ, ეს გჭირდება დღეს და ის რაც არის ავტომატურად, რასაც ოდეს ხშირად ამბობენ ხოლმე, ხო, ბაზარი დაარეგულირებს, ის თავისთავად პროცესი არის. მაგრამ ის რაც სახელმწიფოს და ჩვენ გვინდა ფუნდამენტურად ჰქონდეთ, რა მოხდა? მე ამაში ტრაგედიას ვერ ვხედავ.